მოკლედ ამ ჯიგარმა ჩემთან მაღაზიაში უნდა წაგიყვანოთო. ხო და მე იმენა სანამ არ წამოვყევით არ მოგვეშვა და ნახოთ აბა რა სილამაზეები აქვს მაღაზიაში და რომელი მაღაზიაა. აბა მეგობარო, იმდენი ხანი რო გვატარე. აა, აქ სულ ტკბილებია, რომელსაც მე სამწუხაროდ ვერ ვჭამ. Hello, good evening. How are you? Good, you? Thank you very much. Welcome. აჰა, სად მოგვიყვანა? მეთქი, ძმაო, მე კუჭი მტკივა და ტკბილს ვერ ვჭამ. საერთოდ თქო რა. Digestion, energy. Are you from? Georgia. Batum, Tiflis. Tiflis. Yes. და შეიძლება. რაღაცეების შეძენა. დადიხარ, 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 დადიხარ. ყველაფერს ნახულობ და გინდა რომ ყველაფერი იყიდო. მართლა, ყველაფერი გინდა რომ იყიდო. აი ეს ჩანთაც მინდა ახლა რომ ვიყიდო. Louis Vuitton. ნუ რამდენად Louis Vuitton-ი არ ვიცი, მაგრამ ლამაზია. ძალიან ლამაზია. ხო, კიდე განვმეორდები. იაფი არ ღერს არაფერი. აი მე 3 4 აი ეს არის პიროვნება. ცალკე პიროვნება გესაუბრება ჭამის დროს. აქ კიდე რაღაცა გემრიელობები იყო, იმის გადაღება ვერ მოვასწარი, ამოვჭამე. მე.